საუბარი გვექნება იმაზე, თუ რამდენად აკონტროლებ თქვენ საკუთარ ჯანმრთელობას, რამდენად სწორ გადაწყვეტილებებს იღებთ, როდესაც ვიდიხართ ექიმებთან, რა კითხვები უნდა დაუსვათ, მათ პასუხებში რა უნდა დასკვნები გამოიტანოთ, როგორ გაიგოთ კარგი ექიმთან ხართ თუ არა ხართ კარგი ექიმთან, კითხოთ და რა უნდა კითხოთ, როდესაც თქვა დანიშნულებას გაძლევენ, ეს დანიშნულება სწორია თუ არა, ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ უნდა გააკონტროლოთ, იმიტომ რომ არ არსებობს კონტროლის სხვა ფორმა. არ გეგონოთ, რომ ვიღაცა წამოყვება და გააკონტროლებს თქვენ ექიმს, თუ რამდენად სწორად აკეთებს ამ ყველაფერს. ბევრი კითხვები იქნება იმასთან დაკავშირებით, იმ დაავადებასთან დაკავშირებით, რომელსაც შეიძლება თვეები და წლები უნდებით და შედეგი არ აგავთ. ძალიან საინტერესო კითხვები იქნება, ჯერჯერობით რაც ვიცი და რაც დამისვეს, უკვე ძალიან საინტერესო პასუხები იქნება და ასე შემდეგ. ანუ ის, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ, იქნება ძალიან საინტერესო. კითხვები, რომელიც თქვენ გაღებულობთ ან თქვენ ახლობლებს, თქვენ მეგობრებს, ოჯახის წევრებს, ეს ყველაფერი შეიძლება თავისუფლად მოიწეროთ. ეს შეხვედრები იქნება დროდადრო და რასთავარი არის უფასო, შეგიძლიათ ნებისმიერი კითხვა, რაც კი თავში მოგივათ, რასაც სხვაგან ვერ სვათ, ან ვერ მიიღეთ პასუხები რომელიმე კითხვაზე. ეს ყველა კითხვა შეგიძლიათ დასვათ, უკვე შეგიძლიათ დაიწყოთ დღეიდან, წეროთ ნებისმიერ დროს, ეს კითხვები ყველა შენახული იქნება და ამ გადაცემის დროს მე ყველაფერზე გესაუბრებით, რასაც კი ჩავტევთ დროში და მოვასწრებთ. რა თქმა უნდა, მიყვებით ქრონოლოგიურად კითხვებს, ამიტომ გირჩევთ, რომ პირველებმა დასვათ კითხვები, მისთვის იმ ერთ საათში ჩავეტიოთ და ამ კითხვებზე გავცეთ პასუხი და დანარჩენ კითხვებს გადავიტანთ შემდეგ გადაცემებში, თუ რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტი კითხვა არ დაგროვდა. ამავე დროს შეგიძლიათ ნახოთ ყველა ის გვერდები, სადაც კი მე შემიძლია თქვენ კითხვებზე ისიც უპასუხო, მოგწეროთ ხოლმე პასუხები. ამიტომ შეგიძლიათ მოინახულოთ ჩემი ბლოგი, საიტი და იქ მომწეროთ, თუ რაღაცა ესეთი კითხვა გაქვთ, ისეთი რამ საკითხები, რომელიც არ გინათ ასე ყველა სტანდარტებით დასვათ კითხვები. ამავე დროს ვეგეტყვით, რომ სამ საუკეთესო კითხვის პატრონს უფლება გექნებათ, რომ ჩემთან კონსულტაციაზე ნებისმიერ დროს წლის ბოლომდე მოგზავნდე და ფულს არ გადაიხდით ამ კონსულტაციაში. ანუ სამ ადამიანს მოგცემთ უფასო კონსულტაციის ვაუჩერს. ამიტომ დასვით კითხვები და რაც შეიძლება საინტერესო კითხვები, ის რაც აღელებთ თქვენ, აღელებთ სხვა ადამიანებს და ორმაგად სამაგად მოგებულები დარჩებით. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი ონლაინ შეხვედრა ჩატარდება კვირას 26 ოქტომბერს საღამოს 10 საათზე. ჩვენ მოვახდენთ ხელსაწყოების აპარატურის შეთანხმებას ერთმანეთთან და 11:30-ზე უკვე დავიწყებთ კითხვებზე პასუხების გაცემას. მადლობ და ელოდებით კვირას საღამოს 10 საათზე. Quanti hanno già pianto per te? Quanti anni